представляю сейчас, что творится в Тбилиси. Ликует столица Грузии, ликует вся наша страна. Тбилисцы овладели этим кубком. Эхва, мы говорим, ფეხბურთი ვიზახეთ, ხო, ფეხბურთი ასეთი ფეხბურთი ასეთი. მე გაზეთში მინდოდა დამეწერა პატარა წერილი და მიმემართა ჩვენი ბიზნესმენებისთვის. Ну, а ძალიან ცნობილი ბიზნესმენები. Имат ვისაც არენანებად ფული საქმის გასაკეთებლად. Რომ შეაგროვეთ ფული და შექმენით თბილისი დინამო. რაც გინდა სხვა სახელი დაარქვით. Რომ ის ფინალში გავიდეს ევროპული ტურნირის. და ითამაშოს გერმანიასთან და მოიგოს თუ კი ისე ზიდანი თუ იყიდება და ფიგუ ჩვენ წვიშოვით მეთ ფულად მეთ. Ну დაინანებენ, იმიტომ რომ მეორე დღეს საქართველოს მთელ მსოფლიოს ეწოდინება. ეხლა ძალიან ხშირად არის მო არ ვიცი აღეთო что в Америке да штат Джорджия და არიციან ხო? ყველასთვის ქართველი ხალხისთვის განსაკუთრებით იცი ჩაის მკრეფავები, მეფოლადეები, რუსთავის მუშები, ისინი გეგმებს, რეკორდებს ამყარებდნენ თბილისის დინამოს მოგების შემდეგ. მათთვის ეს არ იყო გოლის შეგდება და 2-1 გახდა თუ 3-1. არა, მათთვის სტიმული იყო სიცოცხლის უკეთესი მუშაობის. უკეთესი შედეგების მიღწევისთვის, იმიტომ რომ დინამოს უნდა ამოდგომოდნენ გვერდში და მათი ტოლიყო. თუ დინამო ყველას უგებს ამ ხელა ქვეყანაში, ჩვენ ყველაზე კაი მუშები უნდა იყოს, ჩვენ ყველაზე კარგი მეღვინეები, კარგი მეჩაიები და ასე აი ასე იცხოვრა თბილისის საზოგადოებამ, საქართველოს საზოგადოებამ და თბილისის დინამო იყო ის თამასა, რომლის გადავლებას გუნდთან ერთად მთელი ქართული საზოგადოება ოცნებს.